ისუეთი ადამიანი, რომელსაც საყვარელი წიგნი არ აქვს, ან რაიმე ისეთი წიგნი, რომელმაც მასზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება დატოვა. დარწმუნებული ვარ, ყველა თქვენთაგან სახლა რომელიმე კონკრეტული წიგნი გაგახსენდათ. Სწორედ ამიტომ ტელეკომპანია გურია TV-ს ეთერში ყოველ ორ კვირაში ერთხელ ჩვენთვის საყვარელ წიგნებზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ისე გამოვიდა, რომ პირველი გადაცემის წამყვანიც და სტუმარიც მე გახლავართ. ამიტომ დღეს ჩემთვის განსაკუთრებულ წიგნზე გესაუბრებით, ხოლო შემდეგ გადაცემაში უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. Როცა ამ გადაცემასთან დაკავშირებით ჩემს საყვარელ წიგნზე ფიქრი დავიწყე, პირველ რიგში ჩემი საყვარელი ორი რომანი, თამაში ჭვავის ყანაში და კლოუნის თვალთახედვა გამახსენდა. ორი ბიჭი, ჰანს შნირი და ჰოლდენ კოლფილდი ამ რომანებიდან ყველას ძალიან მიყვარს მათი მიამბოხე ხასიათის გამო. ბოლოს გადავიფიქრე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ საზოგადოებაზე პროტესტი აღარ მოქმედებს, აღარც ამბოხი ცვლის რაიმეს და აღარც ეპატაჟური პროტესტი. საზოგადოებას სრულიად კეთილს ინდივიდი, საკუთარი საქმის ერთგული და ღირსეული ადამიანები და მე მგონი ეს სრულიად დროში გაცილებით უფრო მყარია. ამიტომ დღეს გადავწყვიტე ამერიკელი მწერლის ჰარპერ ლის ცნობილ რომანზე ნუმუკო ჯაფარაზე გელაპარაკოთ. მოკლედ ამ წიგნის პოვნის ისტორია იყო ძალიან საინტერესო. ამ წიგნს წავაწყდი ჩვენი ქალაქის ბიბლიოთეკაში და პრინციპში მხოლოდ იმიტომ წამოვიღე, რომ მეჩქარებოდა იმ მომენტში და უკეთესი სხვა ვერაფერი ვიპოვნე. წავიღე სამსახურში და აღმოჩნდა, რომ მეორე დღეს უკვე სახლში რომ უნდა წამოვიღო ეს წიგნი გაქრა. ვეძებდა სახლში, სამსახურში, ყველა შესაძლო ადგილზე, სადაც შეიძლებოდა რომ ყოფილიყო, მაგრამ ნუ ვერ სადნახე. რამდენიმე დღის შემდეგ გავიხსენე ბებია ჩემისთვის ხილის ყიდვის მომენტი და ხილის გამყიდველთან წავედი. სცენა იყო ასეთი. სიცივია, გამვლელები პირიდან ორთქლს უშვებენ და სრიალ-სრიალი დადიან ტროტუარზე. ეს ჩემი ხილის გამყიდველი კაცი ზის, უთითებო ხელთათმანიან ხელებში უჭირავს ეს ჩემი წიგნი და ძანისთი ინტერესით კითხულობს. იმდანად გამიხარდა, რომ ბიბლიოთეკის ვალი არ დამედოდა ეს წიგნი როგორღაც ვიპოვნე, ჩქარა გამოვტაცე ხელიდან, მადლობა გადავუხადე და წამოვედი. ეს წიგნი არის თანამედროვე პროზაში, ნუ ჩემი აზრით, ყველაზე ჰუმანისტური რომანი. ეს არის სინდისის ლიტერატურა, წიგნი იმაზე, რომ ხანდახან ხდება ისეც, რომ საზოგადოება კი არ ზრდის კეთილსინდისიერ და პრინციპულ ადამიანს. ზოგჯერ ასეთი, კეთილსინდისიერი ადამიანები ზრდიან თავად საზოგადოებას. როგორც უკვე ვთქვი, წიგნს ქვია ნუმუკო ჯაფარას. შესაბამისად, ამ წიგნის მთავარი მხატვრული სახე არის პატარა ჩიტი, სახელად ჯაფარა და როგორც ავტორი გვეუბნება, ეს პატარა ჩიტი არც ბოსტნებს აჩანაგებს, არც არაფერს აფუჭებს, უბრალოდ გალობით გვატკბობს და სწორედ ამიტომ არის ცოდვა ჯაფარას მოკვლა. წიგნი არის სამართლიანობაზე და სწორედ ამიტომ, ჩემი აზრით, სამართლიანობის და სინდისიერების სიმბოლოდ წიგნში არის გამოყვანილი პატარა ჩიტი. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები ხშირად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ სამართალს, ვფიქრობთ, რომ ეს არის ყველაზე უზენაესი ღირებულება და ყველაზე მთავარი ჩვენთვის, ხანდახან ჩვენს ხელში, ადამიანების ხელში სამართალი ჩიტივით დაუცველია ხოლმე. სწორედ ამიტომ გონია, რომ ჰარპერ ლიმ გადაწყვიტა, რომ სამართალი შეედარებინა არა რომელიმე ძლიერი ფრინველისთვის, მაგალითად არწივისთვის, შევარდენისთვის და ასე შემდეგ, არამედ წიგნში სამართალი არის პატარა დაუცველი ჩიტი, სახელად ჯაფარა. მოქმედება წიგნში ხდება პატარა ამერიკულ ქალაქში. ძალიან საინტერესოდ ამბობს ჩემი აზრით ავტორი ამ ქალაქის შესახებ: დაღლილი ძველი ქალაქი. პრინციპში რომელი ქვეყნისაც არ უნდა იყოს, ეს იყოს ამერიკა, საქართველო, ნუ არა აქვს მნიშვნელობა, ყველა პატარა ქალაქს აქვს რამდენიმე საერთო მახასიათებელი: პატარ-პატარა ელიტური წრეები, უბრალო მოქალაქეები, ჭორმართალი ახლო ურთიერთობები და ასე შემდეგ. მოკლედ ამ ქალაქში ცხოვრობს ჩვენი წიგნის მთავარი გმირი ატიკუს ფინჩი, რომელიც არის პროფესიით ადვოკატი, ცოლი ადრე გარდაეცვალა და ორი შვილის აღზრდის პასუხისმგებლობა აქვს საკუთარ თავზე აღებული. ამ წიგნში მთავარი ფაქტორი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის მამის ფაქტორი. მეც პრინციპში განსაკუთრებული იდენტობა საერთოდ მამასთან მაქვს. მამა იყო ის ადამიანი ჩემთვის, რომელმაც დღიური წერა დამაწყებინა, მამამ შემოყვარა წიგნების კითხვა. მამა მაყენებდა ხოლმე დილაობით საფხულის დილებში და მასმენინებდა ჩიტების ჭიკჭიკს, შეიძლება იქიდან რომელიმე ჯაფარაც იყო. მოკლედ ასეთი მამა არის ატიკუს ფინჩი თავისი ორი შვილისთვის. ეს არის სრულიად არაჩვეულებრივი მამა, რომელიც შვილებს არ ელაპარაკება ენის მოჩლექით, პირიქით ცდილობს, რომ ისინი ინდივიდუალისტ ადამიანებად ჩამოაყალიბოს და საკუთარი აზრის ქონა ასწავლოს. ატიკუსი კარგი მამაა, თუმცა როგორც წიგნის მთავარი მთხრობელი გოგონა მისი შვილი ამბობს, მისი მამა არ არის განსაკუთრებული, არ არის მაგალითად ისეთი, რომ თანაკლასელებთან მისი გიამაყოს.
როგორც ავტორი წერს, ატიკუსი ისეც არაფერს აკეთებდა, არც თევზაობდა, არც ნადირობდა, არც პოკერს თამაშობდა ან ეწეოდა, ის უბრალოდ სასტუმრო ოთახში იჯდა და კითხულობდა. Патера ბავშვებისთვის ძირითადად ეს არ არის ხოლმე თავის მოწონების განსაზღვრელი მთავარი კრიტერიუმი. Თუმცა ამ ადამიანს ჰქონდა ქალაქში თანამოქალაქეების ტიპატების თემა და მოწიწების განცდა ჰქონდათ ატიკუსის მიმართ, როგორიც არ ეკნებოდა არც ერთ პოკერის ალბათ ან არც ერთ მონადირეს თანამოქალაქეების მხრიდან. Არიან ადამიანები, რომლებიც ვერ აკმაყოფილებენ შეფასების საერთო კრიტერიუმებს, რაც გამჭდარი გვაქვს და რაც ვიცით, რომ ნამდვილად კარგია ადამიანში. თუმცა მათ აქვთ რაღაც კონკრეტული თვისებები, რომლის გამოც განსაკუთრებულ მოწიწებას და პატივისცემას იმსახურებენ ხოლმე ადამიანებშიც. ატიკუსი იყო სწორედ ასეთი. იწყება წიგნის მთავარი ამბავი. Როგორც ჰარპერ ლი გვეუბნება, ყოველ ვექილს ცხოვრებაში ერთხელ მაინც უხდება საქმის წარმოება, რომელიც უშუალოდ მის პიროვნებას ეხება. და ატიკუსისთვის სწორედ ასეთი საქმე აღმოჩნდა შავკანიანი მამაკაცის მიერ თეთრკანიანი ქალის გაუპატიურების საქმე, რომელიც მან აიღო. ქალოქის მცხოვრებთა სრული უმრავლესობა შავკანიან მამაკაც დამნაშავედ მიიჩნევს. პრინციპში ამეჭვის მთავარი საფუძველი არის მისი კანის ფერი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ამერიკა, ეს ჯერ კიდევ 30-იანი წლების ამერიკა და შესაბამისად ადამიანები ჯერ ისევ ცრუ წარმოდგენების ტყვეობაში არიან. შავკანიან მამაკაც ბრალის დამტკიცების შემთხვევაში უმაღლესი სასჯელი სიკვდილით დასჯა ემუქრება. მიუხედავად ატიკუსის მიერ წარმართული პროცესისა, რომელიც მან ბრწყინვალე ჩაატარა, მიუხედავად მოძიებული მტკიცებულებებისა და ფაქტებისა, აღმოჩნდა, რომ სასამართლო ნაფიცმა მსაჯულებმა ბრალდებულის გამართლება ვერ გაბედეს, უბრალოდ ვერ გაბედეს. იმიტომ რომ სამართალი ჯერ კიდევ თეთრი ფერის არის ამ დროს და თეთრკანიანების სასარგებლოდ მუშაობს. ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტორიც, რომ ამ შემთხვევაში საქმეს წყვეტს არა მოსამართლე, არამედ ნაფიცი მსაჯულები, რომლებიც როგორც წესი ქალაქის ყველაზე ჰუმანური, ვითომ ყველაზე კეთილსინდისიერი და პატივსაცემი მოქალაქეები არიან ხოლმე. მოკლედ ატიკუს ფინჩმა საქმე წააგო თავშივე მარცხისთვის განწირული საქმე, რომლის შესახებაც თავადაც იცოდა, ის დარწმუნებული იყო, რომ წააგებდა. პრინციპში წიგნის მთავარი ციტატა ჩემი აზრით სწორედ ეს არის, რომელიც ყოველთვის ეფირად მახსოვს ხოლმე, სადაც ატიკუსი ამბობს, რომ სანამ ადამიანების მორიგებაზე ვიზრუნებ, ჯერ საკუთარ თავს უნდა მოვურიგდე. არის ერთი რამ, რაც უმრავლესობის მიერ დაკანონებულ შეხედულებებს არ ექვემდებარება და ეს ერთი რამ არის სინდისი. სწორედ სინდისმა არ მისცა საშუალება ამ ადამიანს, რომ ამ საქმეზე უარი ეთქვა. მოკლედ, ჩავკანიანი ბრალდებული გამტყუნდა, მაგრამ მთავარი ამბავი მის გამტყუნებაში არ არის ჩემი აზრით. მთავარი არის ის, რომ ამ ადამიანის მიერ წარმართულმა პროცესმა, ზოგადად მისმა გადაწყვეტილებამ, რომ ეს საქმე აეხო, ადამიანებში სინდისის ძაფი შეერხია და ეს ძალიან კარგად ჩანს წიგნში. რაც მთავარია, ამ პროცესმა ადამიანებს შეურხია სინდისის ძაფი, რაღაცნაირი დისკომფორტი შეუქმნა მათ შეხედულებებს, წყობით ჩამოყალიბებულ შეხედულებებს, როდესაც ეგონათ, რომ ეს ნამდვილად ასია, ან შავკანიანი ნამდვილად დამნაშავე შეიძლება იყოს და თეთრკანიანი ადამიანი ყოველთვის მართალი არის ხოლმე. ჩემი აზრით, ყველაზე დიდი გამარჯვება ამ მარცხის მიუხედავად სწორედ ეს დისკომფორტია, როდესაც ადამიანი საკუთარ თავთან შესაბამისობაში უკვე ვეღარ მოდის და რაღაცნაირად აწუხებს მიღებული გადაწყვეტილება. მოკლედ, ნუმოკლავ ჯაფარას სწორედ ამიტომ მიყვარს ეს წიგნი, ინდივიდუალისტების განსხვავებული ადამიანების მხარეს არის და გვეუბნება, რომ ჭეშმარიტება დაკანონებულ შეხედულებებში არ არის, არამედ ყოველი ადამიანის, განსხვავებული ადამიანის განსხვავებულ შეფასებაში, ინდივიდის ინდივიდუალურ შეფასებაში. ამიტომაც მგონია, რომ ადამიანურობა არის ის, რაც გამუდმებით უნდა ვკვებოთ საკუთარ თავში. უნდა მივიღოთ ხოლმე თამამი გადაწყვეტილებები მეც თქვენც. არ უნდა შეგვეშინდეს წაგებულის მხარეს დადგომის, რადგან მგონია, რომ ამ დროს ჩვენ სამართლიანობის და ჭეშმარიტების მხარეს ვდგებით. ამ პროცესში ხანდახან დაუმარცხდებით, ხანდახან გვეტკინება, კრახსაც განვიცდით ხოლმე, მაგრამ რაც მთავარია, ყველაზე დიდ რელიგიასთან, ჩემი აზრით, ყველაზე დიდ ღმერთთან, სინდისთან ვიქნებით მართლებები. მოკლედ, ამ წიგნის კითხვა რომ დავამთავრე, პირველი ვინც გამახსენდა იყო ხელის გამყიდველი, რომელსაც კითხვის დაუმთავრებლად გამოვართვე ეს წიგნი. ალბათ ოდესმე მივუტან, იმიტომ რომ უნდა წაიკითხოს, უნდა დაამთავროს ამ წიგნის კითხვა, მანაც ტაქსის მძღოლმაც, სამამდეობის პირმაც, ბიზნესმენმაც, იმიტომ რომ ეს წიგნი ყველამ უნდა წაიკითხოს, ვისაც სურს რომ უკეთესი გახდეს. იმიტომ რომ ადამიანები მართლა ცოტათ იმ მაინც უკეთესები უნდა გავხდეთ და ჩვენს ადამიანურობაში უფრო მეტი ადგილი უნდა დაიკავოს სინდისმა და სამართლიანობამ. მოკლედ, დღეს მე და ჯაფარა გემშვიდობებით, ორი კვირის შემდეგ კი უკვე სტუმართან ერთად დაუბრუნდებით, რომელიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად საინტერესო წიგნზე ილაპარაკებს. ჩვენი გადაცემის მასპინძელია ლიტერატურული კაფე 8+1.